ინდოეთის რესპუბლიკის დღე აღინიშნა თბილისში. ევროპის მოედანზე საქართველოსში მცხოვრები ინდოელები შეიკრიბნენ. რესპუბლიკის დღის აღსანიშნავად ადგილზე შეკრებილმა ახალგაზრდებმა ტრადიციული ცეკვები და სიმღერები წარმოადგინეს. ინდოეთის რესპუბლიკის დღე კონსტიტუციის მიღებიდან 73-ე აღინიშნა. ინდოელები ვინც საქართველოში ცხოვრობენ, იმათვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ჩვენი ქართველი მეგობრების ჩვენთან ერთად აღნიშნავენ ეს დღე და ამიტომ ძალიან საინტერესოა. ძალიან ბევრი სტუდენტები თავისი სურვილით მოდიან და ცეკვავენ ფლეშმობში. ინდოეთის რესპუბლიკის 73 წლისთავთან დაკავშირებით დღეს რკის პარკში ეწყობა ფლეშმობი. ინდოეთის სტუდენტებთან ერთად ქართველი ჩვენი კულტურის ცენტრიც იღებს მონაწილეობას, ქართველი ახალგაზრდებიც იღებენ. იქნება ესეთი კოლაჟის სიმღერების ცეკვები,